გამარჯობა, მე ვარ დინა და თქვენ უყურებთ Billboard საქართველოს. Billboard-ი ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გავლენიანი ამერიკული მუსიკალური გამოცემაა, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გამოდის, მათ შორის საქართველოში. მე კი თვეში ორჯერ გიყვებით ქართულ და უცხოურ მუსიკალურ ინდუსტრიაში მიმდინარე სიახლეების შესახებ, რომელზეც Billboard საქართველოს ჟურნალისტები მუშაობენ. წინა წლის ფესტივალის პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრის შესარჩევი მოსმენები დაიწყო. პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრი 2019 წელს წინანდლის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში შეიქმნა და ის კავკასიის რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდა ხელოვანებით დაკომპლექტდა. წელს მოსმენები ცხრა ქვეყანაში გაიმართება. ესენია საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, უკრაინა, მოლდოვა, ყაზახეთი, უზბეკეთი და თურქმენეთი. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ახალგაზრდა მუსიკოსების მოსმენა 31 მარტს გაიმართება. შერჩეული მუსიკოსები ფესტივალის დაწყებამდე ორი კვირის განმავლობაში რეპეტიციებს წინანდალში მსოფლიოს წამყვანი ორკესტრების პედაგოგების ხელმძღვანელობით გაივლიან. 2025 წლის წინანდლის ფესტივალის მეშვიდე სეზონი 4 სექტემბრიდან 14 სექტემბრამდე გაიმართება. მისულ სტუმრებს კი საშუალება ექნებათ ისეთ მსოფლიო დონის ვარსკვლავებს მოусმინონ, როგორებიც არიან ჯანანდრეა ნოზედა, ზუბინ მეტა, კენტ ნაგანო, ხატია ბუნიათიშვილი, მიშა მაისკი და სხვები. მოსმენაზე დასარეგისტრირებლად მსურველებს საშუალება აქვთ აპლიკაციის ფორმა შეავსონ, რომელიც წინანდლის ფესტივალის ვებ-გვერდზე არის განთავსებული. ნიკალა ზუბიაშვილმა სოციალურ ქსელში სტუდიური სესიის მოკლე ვიდეო გამოაქვეყნა. ეს სტუდიური სესია ეძღვნება იმ მამაც ქართულ ხალხს, რომელიც საკუთარი ქვეყნის თავისუფლებისთვის იბრძვის. იყავით ძლიერები, ერთიანები და არასდროს შეწყვიტოთ თავისუფლებისთვის ბრძოლა. თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს, წერს არტისტი თავის პოსტში. მუსიკოსმა ლუკა ლილუაშვილმა სასცენო სახელით ლილუიშ ახალი სიმღერა ჩვენ გავიმარჯვებთ გამოაქვეყნა, რომელიც GMI რეკორდში ჩაიწერა და რომელიც თავის ახალ ალბომშიც შევა. არტისტის თქმით, ამ ტრეკის მთავარი სათქმელი დიდი გამარჯვებაა, რომელსაც ღალატის ამოცნობა სჭირდება. შეიძლება მტერი დიდი და ნათელი იყოს, მაგრამ შიგნიდან გატეხვამ შეიძლება გამარჯვებაში ხელი შეგუშალოს. მისი ახალი ტრეკის მოსმენა კი ყველა მუსიკალურ პლატფორმაზე არის შესაძლებელი. პლატფორმა დიაცმა კომპილაციური ალბომი ქალები ძალადობრივი რეჟიმის წინააღმდეგ იანვარში გამოაქვეყნა და ის 31 ქართულ ქალ არტისტს მოიცავს. Billboard საქართველომ ამის შესახებ ვიდეო მოგიმზადა, რომელიც შეგვიძლია ახლა ვიხილოთ. დიაცი არის პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ქალებს მუსიკაში. სიტუაციიდან გამომდინარე მივხვდით, რომ მუსიკაზე ლაპარაკი ცოტა უკვე არარელევანტური, ანუ სამწუხაროდ დრო აღარ დაგვრჩა, მოკლედ მუსიკაზე სალაპარაკოდ და მაგიდან გამომდინარე ჩავთვალეთ, რომ რადგან პლატფორმა გაიზარდა და რადგან ჩვენც ჩვენი აზრი გაგვაჩნია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს ახლა ქვეყანაში, გავწყვეტეთ, რომ რაღაცა განცხადება უნდა გაგვეკეთებინა. მოგვივიდა იდეა კომპილაციის, რომელიც ეს იდეა მუდმივად არსებობდა და უფრო გვინდოდა რომ რაღაცა ეს უფრო ბედნიერ გარემოში გავეკეთებინა ეს კომპილაცია ქალებთან ერთად, მაგრამ მივხვდით, რომ ახლა იყო საუკეთესო დრო ამის გაკეთების, იმიტომ რომ იქნებოდა ეს კარგი განცხადება. კომპილაციას რაც შეეხება, კომპილაციის სახელი არის ქალები ძალადობრივი რეჟიმის წინააღმდეგ. კომპილაცია აერთიანებს 29 ტრეკს, მაგრამ 31 არტისტს, არიან სულ ქალები და დიაცები. სრულად ეს ალბომი, ამ ალბომიდან უფრო სწორედ შემოსული თანხა, რაც Bandcamp-ზე არის ატვირთული და ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ იყიდოს, სრულად მოხმარდება სხვადასხვა ფონდს, რომელიც გააძლიერებს მიმდინარე პროტესტებს. როცა მივიღე შეთავაზება, რომ ამ კომპილაციაში მონაწილეობა მიმეღო, მაშინვე დავთანხმდი, იმიტომ რომ პირველ რიგში დიაცი აკეთებდა, მერე იმიტომ რომ აქციებზე დგომის გარდა მომეცა საშუალება, რომ ჩემი პროტესტი სხვაგვარად გამომეხატა და ის, რომ ამ ალბომიდან გაყიდული თანხა პროტესტის საჭიროებებს ხმარდება, ჩემთვის ეგ ძალიან დასაფასებელია. ამ ალბომში შედის ჩემი ტრეკი, რომელიც 4 წლის წინ დავწერე. პროდიუსერი არის ნიკა ფასური და ამ ტრეკს ქვია ნიდი. ეს ტრეკი არის არის საერთოდ ქალების როლზე ჩვენ სოციუმში და ის თუ რა სირთულეებს ვუმკლავდებით და რისი გადალახვა გვიწევს ყოველ დღე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენმა არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ ძალაში შემოიღო ანტი-LGBT კანონი, მგონია, რომ ეს ტრეკი ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ზუსტად იმას უსვამს ხაზს, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება იყოს ის, ვინც უნდა რომ იყოს და გამოხატოს თავი ისე, როგორც უნდა რომ გამოხატოს. ეს ფორმატი კომპილაციური ალბომის ველოსიპედის გამოგონება არ არის, ესე რომ ვთქვათ. ჩვენი მეგობარი კოლექტივი Women of Noise პოლონელები არიან, რომლებმაც უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დაიწყეს თავიდან და მასში ერთ-ერთი ჩვენი დიაციც მონაწილეობდა, კერენი, რომელიც დღეს პირველივე დღიდან ზუგდიდში არის, იქ ცხოვრობს და იქ იბრძვის და ასევე იყო პალესტინის კომპილაცია. ჩვენც გადავწყვიტეთ, მოკლედ, რომ კომპილაციური ალბომის საშუალებით ამ ქალების ხმა უფრო გაგვეჟღერებინა. იმის გარდა, რომ მონაწილეებმა ტრეკები გამოგვიგზავნეს, ზოგმა უკვე არსებული, ასევე ორმა არტისტმა, გაბის კირიამალიამ და სნეილმა, თამარა ჩუმაშულმა გამოგვიგზავნეს ტრეკები, რომელიც უშუალოდ პროტესტის შემდეგ იყო დაწერილი. გაბის კირიამალიას ტრეკი არის voice over-ზე დაფუძნებული და ეს ხმა ჩაიწერა აქციაზე, პირველ აქციაზე, რომელიც იყო პოლიციური რეჟიმის წინააღმდეგ და ეს იყო სწორედ ის მსვლელობა, რომლის დროსაც პირველად აქციაზე შემოვიდა პერკუსიები და იყო შეძახილები. თამარას ტრეკიც ჩაიწერა ერთ-ერთი დარბევის შემდეგ, როდესაც აქციაზე დარბევის დროს მონაწილეები მღეროდნენ შავ ლეგოს და როდესაც სახლში დაბრუნდა, ამ ინსპირაციით დაწერა ტრეკი, რომელსაც ქვია შავ ლეგოგო. მე ვარ თეკლა, იგივე Purple Flame. ვარ მუსიკოსი, ფილმეიქერი და ყველაფერ ამასთან ერთად ვარ აქტივისტი. და რაღაცნაირად ვცდილობ ხოლმე, რომ ეს აქტივისტური ჩემი მხარე. ვცდილობ რა ეგრე გამოდის, რომ ყველგან ჩართულია ხოლმე, იქნება ეს მუსიკა, მუსიკის პროდიუსინგი თუ DJ სეტი თუ რაღაცა ფილმი, სულ რაღაცა სოციალურ საკითხების ირგვლივ და იმ პრობლემების ირგვლივ საუბრობ, რაც დღევანდელ საქართველოში არის განსაკუთრებით. ჩემი მუსიკალური განვითარებაც რაღაც მაგ მიმართულებით მოხდა და ძალიან გამიხარდა, რომ დიაცმა ეს კომპილაცია გააკეთა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ პერიოდში განსაკუთრებით ისმოდეს ქალი არტისტების ხმა. ჩემი ტრეკი აერთიანებს ამერიკელი აქტივისტის ფრედ ჰემპტონის და მერაბ კოსტავას სიტყვებს, სადაც ფრედ ჰემპტონი ამბობს, რომ you can jail a revolutionary, but you can't jail revolution. და რაღაცნაირად ეს ტრეკიც მიუძღვენი მაშინ ჯერ კიდევ რამდენიმე პოლიტპატიმარი გვყავდა და ამ პოლიტპატიმარებს მიუძღვენი მე ეს ტრეკი. ხო და მერაბ კოსტავას სიტყვებიც ვახსენე. რაღაცნაირად მინდოდა რომ მოტივაცია ყოფილიყო ჩემთვისაც და სხვებისთვისაც თუ ვინმე მოусმენდა, რომ მერაბ კოსტავა ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ ახლა უკან დახევა აღარ შეიძლება, არამედ პირიქით. ეგ სიტყვები გახდა ჩემი რაღაც მომდევნო ორი თვის სლოგანი. მოხარული ვარ, რომ მეც ვარ მონაწილე ამ ალბომის, რომელიც ახლა ალბათ იყო რაღაცნაირი ყველაზე გულწრფელი და ყველაზე ისეთი ბუნებრივი და სიყვარულით სავსე გამოძახილი, რომ მართლა ვისაც რა შეგვიძლია იმას ვაკეთებთ და მე პირადად უკვე მზად მქონდა ჩემი ტრეკი, რომელსაც ქვია საჭე. არის ქართულად თვითონ ტექსტი ამ სიმღერის და მაგიტო ეგრევე მივხვდი, რომ მინდოდა რომ რაღაცა ქართული გაჟღერებულიყო. ძალიან უცნაური არის რამეზე საუბარი, მით უმეტეს ხელოვნებიდან რომ გამოდიხარ ეხლა თან პირველი რაც ვიფიქრე, რომ აი მუსიკაზე დავიწყო, როგორ გავაკეთე, რატო გავაკეთე, სიმართლე რომ ვთქვა, არც მახსოვს რა და როგორ იგებოდა, მაგრამ ნუ ზოგადად შემოქმედება გახდა ძალიან რთული აღსაქმელადაც და მონაწილეობის მისაღებადაც და ვართ რაღაცნაირ ინტუიციურ რეჟიმში, რომ უბრალოდ ყველაფერი გავცეთ. ხო ცოტა ხნის წინ მქონდა ლაივი და ისე ვინერვიულე მართლა, მაგრამ პირველად არ მინერვიულია მე მგონი ეგრე, იმიტომ რომ მომიწია შესავლის გაკეთება. ანუ ვეღარ შევძელი მხოლოდ ჩემი შემოქმედებით რაღაცის თქმა, ანუ ეს გახდა შეუძლებელი, გჭირდება რაღაცის პიროვნულად თქმა, ანუ აღარ ხარ მარტო მუსიკოსი, ან მარტო მსახიობი, ან მარტო ხელოვანი, ვეღარ ხარ, ანუ პროფილი გეცვლება მთლიანად. პირველ რიგში ხარ პროტესტის მონაწილე დღეს და მერე ხარ უკვე ის, ვინც ხარ პროფესიით თუ არა პროფესიით, რასაც აკეთებ, რა მნიშვნელობა აქვს. დღეისათვის სულ ეს იყო. მე კი შეგახსენებთ, რომ მუსიკის სფეროში მიმდინარე ყველა სიახლეს ჩვენს ვებგვერდზე billboard.com.gz-ზე იხილავთ. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოგვყვეთ Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. მე ვარ დინა და გემშვიდობებით ორი კვირით. ნახვამდის.